ძმობა, ერთობა, თავისუფლება. მომავლის რწმენა, წარსულზე ფიქრი. ხან სიხარული, ხანაც კი დარდით. დრო უცბად მიხქრის, დღეც მალე გადის. ადამიანი ხშირად მსხვერპლია ამაოების, სხვადასხვა იზმების, თავს მოხვეული ფუჭი მიზნების, თუ გლობალური კატაკლიზმების. იქ მარტივია შენება ქვეყნის, მიზანს ხარისხი მუდამ უხდება. თუ დაცულია სიტყვის უფლება და პიროვნების თავისუფლება. იქ მარტივია შენება ქვეყნის, მიზანს ხარისხი მუდამ უხდება. თუ დაცულია სიტყვის უფლება და პიროვნების თავისუფლება.